სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ქრისტე აღსდგა. ღმერთი გაცილებით ახლოსაა ჩვენთან, ვიდრე ჩვენ შეიძლება ეს წარმოვიდგინოთ. ღვთის განკაცების დოგმატი თეორიულად ვიცის ვინმემ და ვიცით და გვწამს რომ ეს ასია, ეს ერთი მხარეა, მაგრამ ღვთის განკაცების დოგმატი უნდა განიცდებოდეს ჩვენ მიერ და ეს განცდის პროცესი მისი ფიქრობ ეს არის დაუსრულებელი პროცესი, უსასრულო პროცესი, უფრო სწორედ უსასრულოდ განვითარებადი, იმიტომ რომ ღვთის განკაცებამ ისეთი სიახლოვე შექმნა ღმერთსა და ადამიანს შორის, რომლის წარმოდგენა ადამიანის აზროვნებას, გონებას არ ძალუც. იგი განიცდება საიდუმლოებრივად და ამ განცდის სიღრმეს დასასრული არ აქვს. ადამიანი იფიქრებს ამას რო გაიგებს, ვახ ეს რა კარგია, აკარგია რომ ღმერთია სიახლოს არის ჩვენთან. მაგრამ ეს სიახლოვე და ამ სიახლოვის შესაძლებლობა და მეცაც გვიტყვი, ამ სიახლოვის ვალდებულება გვაყენებს პასუხისგებლობის წინაშე. და ეს პასუხისგებლობა რეალიზდება, ვალდებულება აღსრულდება პასუხისგებლობის წინაშე დგავარ და შესაბამისად რეალიზდებით როგორც ღმერთთან გონება მიუწვდომლად ახლო ქმნილებები, ბრძოლით განსასწრებით. განსასწრელი ორი ტიპის არის, ერთი რომელიც ჩვენი თავისუფლებიდან გამომდინარე არსებობს ჩვენში და არასწორ არჩევანს ვაკეთებთ, სწორ ან არასწორ არჩევანს ვაკეთებთ. როცა გამოვიცდებით იმ კუთხით, რომ ვცდუნდებით უფრო სწორედ ჩვენი თავისუფლებიდან გამომდინარე, როცა ჩვენს თავისუფლებაზე წოლას ახდენს ის თავისუფლება, რომელიც ბოროტად რეალიზდა უკვე, ანუ დემონური თავისუფლება, ან ადამიანური, რომელიც დემონთან ერთად თანამშრომლობს და გვაყენებს საცდურის წინაშე. ეს არის ბოროტისგან დაყენებული ეს გამოცდა, ამას მამაოჩონო შევედრებით, ანუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, სწორედ აი ამ განსაცდელზეა საუბარი, აი მაგალითად რაც შეემთხვა ადამს და ევას სამოთხეში, თქვათ, როდესაც უშუალოდ ეშმაკისაგან მოვიდა ეს საცდური და მათ ვერ გაუძლეს ცდუნებას. ანუ თავისუფლება არასწორად გამოიყენეს. მაგრამ არსებობს მეორე ტიპის განსაცდელი, როდესაც ეს სამყარო უკვე სამწუხაროდ ორ ნაწილად არის გაყოფილი, ღვთისნების მაძიებლები და ღმერთის მაძიებლები და ღვთისნების უარყოფელები და ღმერთის მოძულენი და როდესაც ღმერთის მოძულენი, მათ უკან მდგარი კიდე ეშმაკი ებრძვის იმათ, ვისაც უფლისადმი ერთგულება სურს. ასეთი განსაცდელები გარკვეულწილად სარგებლობის მომტანიც კი არის, იმიტომ რომ აი აქ მოწამეობრივად ხდება დადასტურება იმისა, რომ ქრისტე არის ღმერთი, გამჟღავნება იმისა, თუ როგორია სამყარო, რომელმაც ღმერთი უარყო. როგორია დაცემული სამყარო, რას წარმოადგენს ის. ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი რომ მოვიდა ადამიანად, ადამიანის შინაგანი ეს ბოროტებასთან ერთობა მისი როგორ გამოჩნდა, გამოაშკარავდა იმით, რომ განკაცებული ღმერთი ჯვარს ასვეს და მოკლეს. შესაბამისად, ჩვენ და ეს სამყარო იმის მერე უკეთესი არ გამხდარა. კი, რა თქმა უნდა, დაიწყო გარკვეული გაუმჯობესება, ჩანასახოვან პატარა ნაწილში შეიძლება ასე ითქვას, ეს იყო მცირეოდენი რაოდენობა მოწაფეებისა, რომლებიც საოცრად განავრცობენ საღვთო მართლს სამყაროში. იწყება ერთგვარი აღორძინება ქრისტიანობისა, ცივილიზებული სამყარო მოიცვა მაშინ ღვთის ქრისტეს მოძღვრებამ, უამრავი სული, მილიონობით სული, შეიძლება მეტიც გადარჩა, მილიარდობით გადარჩა, მაგრამ ჩვენ ვხედავთ უკუ პროცესს ახლა და ეს უკუ პროცესი შეუქცევადად მიმდინარეობს, მაგრამ მაშინაც კი როცა ქრისტიანობის აპოგეა იყო სამყაროში, მაშინაც კი კაცობრიობის კვლავ უდიდესი ნაწილი თვით ქრისტიანულ ერებშიც კი სამწუხაროდ უღმერთო ცხოვრობდა და ამიტომ უფალი ყოველთვის ეს სიტყვები მარადიული მნიშვნელობის არის, ნუ გეშინია მცირესა სამწყსოს ამას. ჩვენ ყოველთვის მცირე სამწყსოში ვართ. თუ ართ ქრისტიანები, მაგრამ წეღანაც ვახსენე ქრისტიანულ ერებშიც კი, ხო, ესე იგი მცირეა ეს ქრისტიანობა, ამიტომ აი ჩვენ ეკლესიაში ვართ, ეს არის ქრისტიანი ერი, მაგრამ სინამდვილეში ვინ ვართ ქრისტიანი და ვინ არა, ეს
საბოლოო ჯამში გამოჩნდება მაშინ, როცა წავსდგებით სამსჯავროზე, რომელიც ჩვენთვის ან იქნება სასიხარულო მამასთან შეხვედრის გამო, ან საშინელი რამე თუ პირუთვრელი მსაჯულის წინაშე დავდგებით. ხო და აი ეს ბრძოლა, ამ ბრძოლას გადის თითოეული ჩვენგანი გადის და წინასწარ მინდა გითხრათ, რომ ეს ბრძოლა ძალიან სასტიკია, ეშმაკი უკან დახევას არ აპირებს, ეს ის შემთხვევა, როცა ის უკან არიხევს. მეცაც ვიტყვი, მოდი ესე ვთქვათ, მისი არჩევანი არ არის უკან არ დაიხიოს. მან არჩევანი ისე გააკეთა მყარად ღვთის წინააღმდეგ, რომ მას უკვე არჩევანი აღარც აქვს, შეიძლება ასე ითქვას და უბრალოდ ვერ იხევს უკან, ეს არის მისი ბუნება გახდა უკვე ასეთი, ამიტომ მისი სინანული შეუძლებელია, ამიტომ ის მოქმედებს როგორც გარკვეულწილ მიუხედავად იმისა, რომ გონიერია, იგი მოქმედებს როგორც ბრმაძალა, სტიქია. აი როგორც ცუნამს არა აქვს, თქვათ, უკან დახევის შესაძლებლობა, მიწისძვრას, აი რაღაც ესეთია ეშმაკი. მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ვიმეორებ, ის ანგელოზი იყო და გონიერია. მაინც მიუხედავად და თავისუფალი. მიუხედავად ამისა, მან თავისი გონიერებას შეწირა უკვე თავის ამპარტავნებას, თავისუფლებად შეწირა უკვე ამპარტავნებას და იქცა ბოროტ სტიქიად. ასე შეიძლება ითქვას, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ ღვთის განგებულება რაღაც საზღვრებს უწესებს, თორე გადაქელავდა ყველაფერს. ამიტომ პროცესი არის შეუქცევადი და ჩვენ ამ შეუქცევადი პროცესის, ამ ბოროტი ცუნამის წინაშე ვდგავართ და შეუძლებელია, რომ რომელიმე ქრისტიანი დარჩეს ისე, რომ მას ეს არ შეეხოს ეს ბოროტება, ზოგს მეტად, ზოგს ნაკლებად. მინდა გითხრათ, რომ თუ ქრისტიანობის გამო გვეხება ეს და არა ჩვენი ცოდვების გამო, იმიტომ რომ ჩვენი ცოდვების გამოც ბევრს ვიწუნებთ ხოლმე, როცა ქრისტიანობის გამო გვეხება ეს, მინდა გითხრათ, რომ ვისაც ძლიერად ეხება, ის უფრო დიდია ღვთის წინაშე, იმიტომ რომ იგი მეტად ტვირთულობს, უფლის ჯვარს, შეიძლება ასე ითქვას, მეტად ემსგავსება ქრისტეს, მეტად ამოწმებს ქრისტეს ღმერთობას და ამის უმაღლესი გამოვლენა არის, როცა სისხლიან ხოლმე საკუთარს, ეს არის მოწამეობრივი ღვაწლი. და აი ერთადერთი რითაც ჩვენ უპირისპირდებით ამ უბედურებას, რაც ხდება სამყაროში, ეს არის სიყვარული. ოღონდ ეს არ არის, რა თქმა უნდა, ეს არ არის სენტიმენტალური სიყვარული, რომანტიკული სიყვარული, ან სიყვარული როგორც გრძნობა, ემოცია, რომელიც გულისხმობს, რომ სიამოვნებს და ამიტომ რაც სიამოვნებს, ამას სიყვარულს ვარქმევ, ხო, ესე ვაკეთებთ ჩვენ, რაც სიამოვნებს, აი ეს მიყვარს იტყვის რა, ეს მიყვარს რაღაც საჭმელზე, სასმელზე, ნარკოტიკზე, მანქანაზე, ეს მიყვარს ხელოვნების რაღაც დარგზე და მე ეს გადააქვს ადამიანზე, ხო, აი ეს ადამიანი მიყვარს, აი ეს გოგონა მიყვარს, ეს ბიჭი მიყვარს, აი ეს შვილი მიყვარს და ასე შემდეგ და ამ დროს ამ ყველაფერს სიყვარულთან არანაირი შვილზეც კი შეიძლება კავშირი არ ქონდეს, იმიტომ რომ ის რაც ქსიამოვნებს და იმის იქით სიღრმეში აღარ იყურები და ვეღარც აკონტროლებ რა ხდება, არიცი, ამის სამწუხარო მაგალითები მაქვს, როცა შვილის მიმართაც კი უცნაურ სიყვარულს ამჟღავნებს, რომელიც სიყვარულად არ იწოდება. ანუ სიამოვნებას როცა უკავშირდება მხოლოდ, ხოლო რაც შეეხება აი ნამდვილ სიყვარულს, ხო, რომელიც ღმერთისგან მოტანილია, იმიტომ რომ სიყვარული ეს არის ის, რაშიც ყველაზე მეტად ვლინდება ცოცხალი ღმერთი, ანუ ეს ღმერთის უმნიშვნელოვანესი თვისება არის, ის სიყვარული არის ერთადერთი ძალა და ინსტრუმენტი, რომელთაც ამ ყველაფერს უპირისპირდებით და რომელიც ამ ყველაფერში მყოფებით რა გვაძლებინებს ღირსეულად ისე რომ არ ვკარგავთ ჩვენს ქრისტიანულ სახეს. ესე შევხედოთ დღევანდელ სიტყვებსაც, რაზეც ვსაუბრობდით, ეს არის იოანეს სახარების 15-16 თავებია ეს. უფალი ამბობს ესეთ რამეს, ზუსტად სიყვარულით იწყებს, სიყვარულზე აქცენტს აკეთებს, ამას გამცნებთ თქვენ, რათა იყვარებოდეთ ურთიერთას. ანუ ჩვენ რო გადავჭეთ როგორც მცირე სამწყსო ქრისტიანები და თუ ჩვენ უფრო გლობალურად დავინახავთ საკუთარ თავს და დავინახავთ როგორც ერი, ქრისტიანული ერი, რომელიც თანხwebdriverში მოვიდა ჩვენს გენეტიკურ კოდთან, ქართველობასთან, ჩვენს ენასთან, ჩვენს კულტურასთან და ეს არის სამშობლო ხო ქართველებისთვის, ეს ძალიან მაგარი რამეა, იმიტომ რომ ეხლა ამასინათ ესეთი შემთხვევა იყო, გარკვეული ჯგუფი იყო უცხოეთიდან ჩამოსული და ესე იგი ქმარი იყო აზერბაიჯანელი, ცოლი იყო სომეხი და ორივენი იყვნენ მართლმადიდებლები და ცხოვრობდნენ რუსეთში და რომ უნდათ აქეთ კავკასიაში მოსალოდსაც ჩამოსვლა, ჩამოვიდნენ საქართველოში.
არა სხვაგან, არამედ საქართველოში, ანუ თავიანთ გენეტიკურ სამშობლოში კი არა, არამედ სულიერ ნათესავებთან, მოკლედ ესე ვთქვათ, საქართველოში და აი ჩვენ ქართველების შემთხვევაში ჩვენთვის ეს სულიერი ნათესაობა და ფიზიკური სამშობლო თანხვედრაშია, გესმით რაშია საქმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ჩვენთვის იოლია ვიყოთ ქრისტიანები, თუ ჩვენ ამას გამოვიყენებთ ღირსეულად და კარგად. ხო, ამიტომ როცა ჩვენ ვამბობთ, რომ უფლისწება რო გვესმის, ვიყვარებოდეთ ურთიერთას, ეს არის ეკლესიისათვის მოწოდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ამასთან ერთად ეს არის ეროვნული მოწოდებაც, იმიტომ რომ შესაძლებლობა არის, შეიძლება ასე ვთქვათ, ეკლესია და ერი ემთხვევა ერთმანეთს. ზოგს ეს არ მოსწონს და ეს სწორედ არის ის, რაც გადაგვარჩენს, როგორც ეკლესიას გადაგვარჩენს, როგორც ერს. ეს არის მთავარი და ამას რომ ვერ ვაკეთებთ ისე როგორც საჭიროა, ვერც ეროვნული თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით და ვერც ეკლესიური თვალსაზრისით, იმიტომაც იწელება ჩვენი გადარჩენის, ჩვენი გამოხსნის, ჩვენი ამ ჭირვარამისაგან გათავისუფლების პერიოდი იწელება, ვერადავერ განსრულდა ქართველი ერის ფეხზე წამოდგომა. იმიტომ რომ აი ეს არა გვაქვს. იყვარებოდეთ ურთიერთობას. იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში, სადაც ქრისტე არ უყვართ. ქრისტე არ უყვართ და აი ამბობს აგერ, ხო, უკეთ თუ სოფელი გძულობს თქვენ, უწყოდეთ რამე თუ პირველად მე მომიძულა. ანუ შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ სიყვარული ინდივიდუალურ დონეზე, ეკლესიის დონეზე, ეროვნულ დონეზე, მაგრამ ველურ წუთის სოფელში რას ნიშნავს? სიყვარულია გადამჩენელი, რაც მტრობას დაუნგრევია, სიყვარულს უშენებია, ხო? მე ქართველი კაცი ამას ესე ლამაზად გამოხატავდა. ვერ იგებს ადამიანი და უცებ ქრისტე გეუბნება, ხო ვერ იგებ ამას, რომ ეს არის თავარი ძალა. აი მე გეუბნები, რომ ეს სოფელი ესეთია და უნდა გახსოვდეს, რომ მე მომიძულა პირველად. გესმის, შენ თუ ზულ ხარ ამ სოფლეს, მე შემომხედე, ქრისტე გეუბნება, მე მომიძულა. და შეხო ჩემიანი ხარ, კაცო. ჩემიანი ხარ. უკეთ თუ სოფლისაგან იყვენი, სოფელიცათვის და ყვავრობდა რამე თუ არა სოფლისაგანი ხარ თქვენ, არამედ გამოგირჩიეთ თქვენ სოფლისაგან, ამისთვის ზულთ თქვენ სოფელს. შენ თუ ეს სოფელი, ამ სოფლის წესი, ამ სოფლის კანონი, სოფლიო პოლიტიკაც რო ავიღოთ, ხო? როდესაც შენ შეიძლება გქონდეს ურთიერთობა უზნეო ადამიანებთან, რომლებიც უზნეოდ ცხოვრობენ, უზნეოდ მეტყველებენ, უზნეოდ ფიქრობენ და როგორი საშიშია მათთან ურთიერთობა, ამას პავლე მოციქულიც ამბობს. როგორ აი ეს ჩვენი კეთილმსახური ცხოვრება, გახსნიან წესთა კეთილთა ბოროტი ურთიერთობანი, ანუ როდესაც ჩვენი ეს კეთილმსახურებითი ცხოვრება ირყმნება, ბინძურდება, ფუჭდება, როდესაც ისეთ ურთიერთობებში შევდივართ, იმ ადამიანებთან შევდივართ ურთიერთობებში, სიღრმისეულ ურთიერთობებში, რომელსაც ღმერთი არ იციან. აი გულის წინა დაუცვეთელობა ქვია ამას, როცა მათი გულის სავსეა, ესე იგი ამ ქვეყნიური ამასოფლის სული და არ აქვს განცდა სიფაქიზე ღმერთის შემეცნებისა. ასეთ ადამიანებთან ურთიერთობით, ხო, ადამიანი, ბორწმუნე ადამიანი იმგვარად ბინძურდება, რომ ისიც კარგავს მე რწმენას. ხო და არა ხართ ამ სოფლისარი გეუბნება, არა ხართ. მე გამოგირჩიე თქვენ ამ მოგვიწოდა უფალმა, გამოგვირჩია. და ამიტომ ზულ ხართ. გარანტირებულად ესე იქნება. არასოდეს იქნება ისე, რომ ამას სოფლის სულს ქრისტიანობა შეუყვარდება. და ქრისტე შეუყვარდება და ქრისტიანი შეუყვარდება. მოიხსენეთ სიტყვა იგი, რომელი გარქვთ თქვენ, არა არის მონა უფროს უფლისათვისისა, უკეთ უმემდევნეს თქვენ საგდევნენ, უკეთ სიტყვანით შემნი დაიმარხეს, თქვენისა დაიმარხენ. აი საქართველოში ზუსტად ეს გვინდა ჩვენ, რომ თქვათ ეკლესიის სიტყვა იქნას გაგონილ ერში, ხელისუფლებაში, პოლიტიკაში, პოზიციაში, ოპოზიციაში, ხელოვან ხალხში, სპორტსმენებში, მეცნიერებში, გესმის, ყველგან გაგებული იქნას ეკლესიის სიტყვა, რასაც პატრიარქი ცდილობდა და აკეთებდა, აი რაც ჩამოთვალე, პატრიარქი ამას პრაქტიკაში ცდილობდა გაეკეთებინა, რომ აი ეს ყველგან გაიგონონ, რომ თუ დაიმარხავენ ამ სიტყვას, თუ გაიგებენ ღვთის სიტყვას, მაშინ გამოდის, რომ ეს ნიშნავს, რომ ქრისტე მიიღეს და თუ ქრისტე მიიღეს და სწორედ აი იწყება ქართველი ერის გაერთიანება და ჩვენი ერთობა. მაგრამ ჩვენ ხედავთ ეს რთულია არა მხოლოდ სახელმწიფოებრივი და ეროვნული თვალსაზრისით, ეკლესიაშიც როგორი რთულია. როგორი რთულია ეკლესიაშიც კი, როცა თითქოს ყველანი ქრისტეს გამოვართ შეკრებილი, როგორი რთულია, რომ ღვთის სიტყვა გავითავისოთ, ღვთის ნება ვეძებოთ, ღვთის ნებას დაუმორჩილოთ საკუთარი ამპარტავანებას, როგორი რთულია ეს, როდესაც ხშირად აშკარად ვლინდება ღვთის ნება და მაინც როგორ ვეწინააღმდეგებით. აი ესეთი ადამიანი. არამედ ესე ყოველი გიყონ თქვენ სახელისა ჩემისათვის, რათა არ აიციან მომავლინებელი ჩემი.
ესე იგი იყო, ანუ ბოროტებას გვიშვებიან იმისათვის, რომ არ იციან მომავლინებელი, ანუ არ ეძებენ ღმერთს, არ არიან ღვთისნების მაძიებელნი, აი ვინც ღვთისნებას არ ეძებს და ამბობს მე ვარ ქრისტიანი. შეიძლება აი მღვდელიც ვიყო, მე მღვდელი ვარ და ქრისტიანი ვარ და წირავ კიდევაც, მაგრამ თუ ღვთისნებას არ ვეძებ, ჩემი ყოველი ქმედება ეს ლაპარაკი იქნება ჩემ გულს გარეთ და ჩემთვის არაფრის მომცემი არ იქნება. მაგრამ ჩემი ყოველი უკვე გადადგმული ნაბიჯი და ქმედება იქნება დესტრუქციული ყველა ადამიანისათვის, ეკლესიისათვის, ადამიანისათვის, ქვეყნისათვის, იმიტომ რომ ღვთისნებას არ ვეძებ. ამიტომ ეს სახელი ქრისტიანი უბრალოდ იარლიყათა მაქვს, მიკრული მეტი არაფერი. თუ ღვთისნებას არ გამოვეძიებ. უკეთ არა მოვეთ და არა ვეტყოდი მათ, ცოდვაც არა აქვს უნდა, ხოლო აც მიზეზი არა აქვს ცოდვათა მათთათვის. მოვიდა ყველაფერი თქვა ჩვენ აი შეიძლება ადამიანი თქვას რომ მე არ ვიცი აი ხო გასაგებია კი მაგრამ აი რაღაცა ვერ მივხვდი აი ნახეთ თუ არ მოვიდოდ და არ ვეტყოდიო მაშინ არ ჩავთვლიდიო რომ ცოდვილები ხართ ანუ ღმერთს აცდენილები მაგრამ ყველაფერი გითხარი და მიზეზი იმისა რომ ცოდვილი იყო აღარ აქვს ანუ ჩვენ არ შეგვიძლია თავი გამემართლოთ იმით რომ რაღაცა არ ვიცით გესმით აი მიუხედავად იმისა რომ ღვთისნება ძნელი გამოსაძიებელია მიუხედავად იმისა რომ ცხოვრება უნდა მიუძღვნა რომ ღვთისნება ნელ-ნელა უფრო სიღრმისეულად გაიგო და რატომ არ უნდა მიუძღვნა აბა შენი საკეთებელი თუ ქრისტიანი ხარ რა არის ერთის მხრივ ხო მიუხედავად რომ რთულია მაინც კიდევ ვიტყვი ასე როცა ადამიანს მოუვა თავში აზრად რომ თავი რაღაცნაირად იმართლოს არ ვიცოდი მე ეს წარმოდგენა არ მქონდა რომ ასე იყო როცა ისეთ სიტყვას ვამბობ ხო რომელიც დესტრუქციული ხდება ეკლესიისათვის აი მაგალითად მე ვარ მართალი ესე ვფიქრობ სიმართლით პოზიციონირებ და სიმართლებს ვამბობ რა ესე უნდა იყოს ესე და ვატყობ რომ და ხედავ არ უნდა ამას ბევრი ფილოსოფია კაცო ნაყოფი ეგრევე ჩანს რომ ჩემს სიტყვას იწონებს იტაცებს ლიბერალური სამყარო ის ვინ არის ლიბერალური აი ის რომლებსაც ზულთ ყოველგვარი ეროვნული და ქრისტიანული და ხედავ რომ ეს სამყარო ჩემს სიტყვებზე რას აგებს მსჯელობას, აგებს კონსტრუქციას, ლოგიკურს, რითაც ებრძვის ეკლესიას, რითაც ებრძვის მომავალ პატრიარქს. ცდილობს რომ დაგვაკნინოს, დაგვამციროს ხალხის თვალში და ის რაც წარმოჩინდა ქართველი ერის ერთობის შესაძლებლობა, ეს ძირშივე მოჭრას და მოარღვიოს და ხედავ რომ ამას აკეთებს ჩემს სიტყვებზე დაყრდნობით. ამან მაინც ხომ უნდა გამომაფხიზოს. და ნახეთ რა რთულია საკუთარი ნება და საკუთარი სიმართლე გვერდზე გაწიო ღვთის სიმართლისა და ღვთისნების გამო. და თვითონაც რთულია რომ ჩემი სიმართლე გვერდზე გავწიო მოყვასის სიმართლის გამო. ესმით. ამიტომ აი რაზეა? არა და საფუძველი რა არის? გვიყვარდეს ერთმანეთს. ეს არის ჩვენი ძალის საფუძველი და როცა ღმერთის სიმართლეს არ ვითვალისწინებ, შენ სიმართლეს გავითვალისწინებ. ამიტომ რა სიყვარულზეა ლაპარაკი? სიყვარული ხო ეს არის? თავი გავწირო შენთვის, ანუ ჩემი სიმართლე კი არა, ჩემი ყველაფერი უარყო, ჩემი სიცოცხლეც ვუარყო შენთვის, ეს არ არის სიყვარული? იმას დიდი სიყვარული არ აქვს, ვინც თავისთვის იდადოს მოყვასისათვის. და სადა ხდება ეს? როცა ეს არ ხდება ისე, ხო? როცა ეს არ ხდება ეს. ხედავთ შედეგებს, რა ძიმე შედეგები მოაქვს ამ ყოველივეს. რომელსაც ზულდე მე მამაიცა ჩემიცა ზულს. ეხლა ვიღაცა იტყვის რომ არა ქრისტე ჩვენ არ აგზულს. რას თქვი არ აგზულს კაცო? როცა ქრისტეს მსგავსად არ ვიყურებით, სამყაროს ქრისტეს თვალებით როცა არ უყურებთ, როცა ჩვენთვის არ არის მნიშვნელოვანი რომ ქრისტე არის სიყვარული, ჩვენთვის ჯვარცმული და ჩვენ ვალდებული გვაქვს რომ ის გვიყვარდეს და სიყვარული ნიშნავს რომ მას უპირობოთ რა არის სიყვარული? უპირობოთ ვემორჩილებოდეთ. მის ნებას უპირობოთ აღვასრულებდეთ. როცა ამას არ ვაკეთებთ ახლა სიყვარული და სიყვარულის მეორე მხარე სიძულვილია. ნუ გასაგებია, შეიძლება სადღაც შუაში ვართ, მაგრამ ეს შუაში დიდხანს ვერ გავჩერდებით. ყოველ შემთხვევაში შუაში მყოფობით თუ გარდავიცვლებით, ჩვენი სამჯარო საშნელი აღმოჩნდება და ჩვენი ცხონება სათუოა. გესმით რა შეასახა? ღმერთმა უკნას, ჩვენ უნდა გარდაცვალებას რომ მივახლოვდებით, ჩვენში უნდა გარკვეული იყოს. სად დავდგავართ? სათუოა ჩვენ მდგომარეობა თუ გამოკვეთილად სინათლის ხარეზე ვარ. ხოლო რაჟამს მოვიდეს ნუგეშინის ცემელი, იგი, რომელიმე მოვავლინო თქვენ და მამისა ჩემისა მიერ, სული ჭეშმარიტებისა, რომელი მამისაგან გამოვალს, მან წამოს ჩემთვის. ანუ სული წმინდაზე საუბრობს, რომელიც აი ამ ძიმე წუთილ სოფელში ნუგეშს გვაძლევს, ნუგეშს გვანიჭებს. ის ამოწმებს იმ ჭეშმარიტებას, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ის ამოწმებს ამ ჭეშმარიტებას ჩვენ სულში. ანუ ნახეთ, როცა აი ესე დროს ამასოფლის
ამხელა მონსტრის სულია, ხო? აი, რომლის უკანეს წინა ისტორიული გველი დგას, ხო? აი, როცა ეს გიპირისპირდება, ყველა შრეში, ყველა სიმაღლეზე, ყველგან გიპირისპირდება და გიჭირს, ამ დროს შენს გულში ბეჭედად მოწმობა მოდის, დამოწმება რა. აი, ნუ გეშინია, აი, ქრისტეს ხარეზე დგომა უპირობოდ, რაც არ უნდა ხდებოდეს შენს გარშემო, ერთგულება მისი ყველაფერში. გესმის? ეს არის ეს ბეჭედად, რომ ეგ სწორია ბეჭედად გვესმევა ჩვენ სულიწმინდა ღმერთი. გესმის? ბეჭედად, ბეჭედს გირტყავს სულიწმინდა. სამყარო შემოქმედია სულიწმინდა ღმერთი, მამასთან და ძესთან ერთად. აი ეს ბეჭედად გვესმევა. ის ამოწმებს და რა თქმა უნდა გაძლიერებს. იმიტომ რომ როცა ის ბეჭედს ასვავს შენს გულზე, ამოიტვიფრება შენს გულზე, ხო? ეს მისი მოწმობა. შენ უდიდეს ზალას გაწევს. ეს არის სიცოცხლე, შენ ტაზარი ხდები ღვთისა. შენ უძლეველი ხდები, გესმით? აი ეს მომენტი და ამით გვანუგეშებს, ამიტომ ქვია ნუგეშინის სემელი. რომ ნუგეშინი ამ ბრძოლაში მარტო კი არა ხარ, არა დაგიტოვებთ ობლად, იმიტომ რომ მესამე პირი ყოვლადწმინდა სამებისა, როგორც შესაქმის განმასრულებელი და ყველაფრის გვირგვინდამდგმელი, მოდის უშუალოდ შენთან, ჩვენთან ხო მოდის ჩვენთან და უშუალოდ შენთან მოდის, პერსონალურად მოდის, ეს გაითვალისწინეთ. ჩვენ რო ქრისტეს სისხლი შემოდის ყველაში ჩვენში ერთად და ერთ სისხლად და ხორცად ერთ ორგანიზმად ვკრავს და სულიწმინდა ღმერთი მოდის პერსონალურად შენთან. გესმის? და აი ამ მოწმობას გულზე გიტვიფრავს. და ეს არის ძალის მომცემი ძალიან, მაგრამ თუ ეს ასე ხდება და თუ არ გეჩვენება რაღაც თუ სენტიმენტალური გზნობები არ გეჩვენება რომ არის სულიწმინდა ღმერთის მოქმედება, თუ ეს მართლა ესე ხდება, ნახეთ როგორ აგზელებს, ხო ამოწმებს ჭეშმარიტებას, მან წამოს ჩემთვის და თქვენც ამოწამე ხართ და ამ დროს შენ თანამშრომლობას იწყებს სულიწმინდა ღმერთთან ერთად და იგივეს აკეთებ, რასაც სულიწმინდა ღმერთი აკეთებს. ოღონ ხილულად აკეთებ იგივეს, მოწმობ ქრისტეს ღმერთობას, მოწმობ უპირველეს ყოვლისა შენი ცხოვრების წესით, შენი შინაგანი მდგომარეობით, შენი სიტყვით, შენი ურთიერთობით და შენი ქმედებებით. რაც ადვილი არ არის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ამ სამყაროში ძალიან იოლია, აი ადამიანი რომ მიდიხარ ქუჩაში და ცუდად მოგეცევა და შეგაგინებს, ნუ ძალიან იოლია რომ შენს იგივე გაუკეთო. გაგარტყავს ძალიან იოლია რომ შენს გაარტყა. ბოროტებას გაიკეთებს ძალიან იოლია რომ შური იძიო. და ამას აღარ ჭირდება ქუჩა, აღარ ჭირდება მანქანაში ჯდომა, აღარ ჭირდება უშუალო შეხლა, შემოხლა. ეს კომპიუტერის კლავიშებთან მოდის. ამ თანამედროვემა სოციალურმა ქსელებმა სრული ლუსტრაცია მოახდინა ჩვენ შიგნით რა არის და რას ვაკეთებ და რა შეგვიძლია. ესმით? ამიტომ აი ეს ჩვენ რომ მოწმენი უნდა ვიყოთ, რომ ქრისტესნი ვარ და ქრისტე რო ღმერთია და ქრისტე რო ჩვენში ღიებს, ეს ნიშნავს, რომ შენში სულიწმინდა ღმერთის ბეჭედია შენს გულზე. თუ ამას არ აკეთებ, ესე იგი პრობლემაა სულიერი. და თან აქ საოცარ სიტყვებს აგზელებ. რამე თუ დასაბამიდან ჩემთან ნახავთ. ეს გესმით რას ნიშნავს? დასაბამიდან, აი სანამ ღმერთი სამყაროს შექმნის, მანამდე სანამ ეს ყველაფერი დაიწყება სამყაროს შექმნა, მანამდე ღმერთში ვიყავით ჩვენ, მის მეხსიერებაში, მის გონებაში ვართ. ანუ ჩვენ პოტენციაში მარადიული არსებანი ვართ, იმიტომ რომ ღმერთი სანამ სამყაროს შექმნიდა, უკვე ჩვენს უკვე ვუყვარდით მას, როგორც მისი შვილები. და აი ეს ვალდებულება, ეს პასუხისგებლობა, ეს თავისუფლება რომ ამგვარად უნდა რეალიზდეს ჩვენი, სწორედ აქედან გამომდინარეა. თუ სამყაროს შექმნამდე უყვარდით ჩვენ მას როგორც შვილები და მე შექმნა დროში. რათა არა დაბრკოლდეთ, ეს ყველაფერი რატო გეუნებით ოფალი ამბობს. არ დაბრკოლდეთ. კრებულისაგან განგანსხეთ თქვენ. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია კრებულში ვიგულისხმოთ ამას სოფლის სული. მსოფლიო თვალსაზრისით, რასაც გლობალური პოლიტიკა ქვია, მომავალი ანტიქრისტეს სამეფო და ძალიან არ მინდა, მაგრამ თუ საქართველოშიც იგივე დადგება, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. აბა სოფლის სული ზოგადად. კრებულისაგან განგანსხენ თქვენ არამედ მოვალს ჟამი და კიდევ უფრო ამძაფრებს. ნუგეშინია და ამძაფრებს და ამბობს საშინელებას ჩვენთვის თითქოს მოვალ ჟამი, რათა ყოველმა რომელმა მოგწყვიდეს თქვენ, გონებდეს ვითარმეთ მსხვერპლის შეწირა ღვთისა. ისე გამძვინვარდება ეს წუთისოფელი განსაკუთრებით ბოლოსკენ, რომ რელიგიური აღტკინებით დაგვიპირისპირდებიან. ანუ სინანულის ნასახი არ ექნება. და ამას როგორ უნდა დაუპირისპირდე? თუ არ გექნება სიყვარული, ქრისტეს დარის სიყვარული, თუ არ გექნება გულზე ტვიფრი სულიწმინდის მიერ დასმული ბეჭდისა და თუ არ იქნები მსგავსად, სულიწმინდა ღმერთის მსგავსად,
მოწამე ქრისტესათვის ამ სამყაროში. აი ესე თუ იქნები, გექნება საშინელი, ამ სიტყვის კაი გაგებით ღმერთის ეპითეტი როა, საშინელი ძალა, რომლითაც ნებისმიერ დემონურ შებრძოლებას, ამას ოფლის სულსაც დაუპირისპირდები, მათსეც გაიმარჯვებ, თუნდაც გაგატყავონ ცოცხლად და შეინარჩუნებ ყველაზე მთავარს, რას? ქრისტეს თვისებებს, რითაც ცხოვრდები. გესმით? აი ეს არის ჩვენი საკეთებელი და თუ ეს ადამიანი ასე ცხოვრობს, უკვე მას აქვე აქვს სიხარულის განცდა, ბედნიერების განცდაც და მასში იმედი არასოდეს ქრება, იმიტომ რომ იმედი თავად ქრისტეა, რომელიც ჩვენში უნდა ცხოვრობდეს და იმედი მაქვს ცხოვრობს კიდევაც. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. ქრისტე აღსდგა.